cocinera, ey. Sale siempre una talera, ey. Era sello Cartagena, ey. გამარჯობა, მე ვარ ენაისი და ეს არის ჩემი პირველი ეგრეთ წოდებული ვლოგი. მე რა თქმა უნდა არ მაქვს პრეტენზია ვლოგერობაზე, არ ვდებ თავს. ვიცი რომ საკმაოდ სენსიტიურად ეკიდება ქართველი მაყურებელი და ასე ვთქვათ, ქართველი იუთუბერი ამას. არ მინდა რამე ფეიქობა შემომტენოთ, ასე რომ ჩემი პირველი ვლოგი არ იქნება იმაზე თუ რა შევჭამე გუშინ, რა არის ჩემი საყვარელი ფერი, რამდენი ქრომოსომა, ტუალეტში რას ვაკეთებ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვიცი რომ არავის აინტერესებს 40 ფაქტი, 1000 ფაქტი, 2000 ფაქტი და ასე შემდეგ. ამიტომ ამ შემთხვევაში გადავწყვიტე რომ პირველი ვიდეოს თემატიკა ყოფილიყო ყველამიცით. ესე იგი, ჩემი პირველი ტრეკი, ჩემი პირველი ქართული ტრეკი დავდა 2014 წელს და ეს ისეთი პერიოდი იყო, როდესაც ჯევრებობდა. პრინციპში დღესაც არსებობს ჯევრები შემორჩენილია და ჯევრებში ვგულისხმობ, ბევრმა არ იცის, აქვე განმარტავ, მე როგორც მიმაჩნია მე პირადად. ჯევრები გულისხმობს ბანალურ ბანდს, კვადრატულ რითმებს პანჩგობივით. როგორიც არის ბნელა, ნელა, ქალი, ბალი, თვალი, გულისული, ფული, ნული, რთული, რა თქმა უნდა, რეპი, კეპი და ასე შემდეგ. ასევე გულისხმობს ბანალურ თემატიკასაც, არა მარტო რითმებს, სოციალურ თემებზე დაწერილ ტრეკებს, რომ პოლიტიკოსები გვატყუებენ, პური გაძვირდა, ბებოს ფული არ აქვს, პენსია whatever. Ну, მოკლედ მივხვდით რა. ხო და ამ პერიოდში მეც დაახლოებით ასეც ვაკეთებდი, ოღონდ არც მთლად ასეთ რადიკალურ ჯევრებს. Ну, უბრალოდ საერთოდ არ ვფიქრობდი double rhyme-ებზე, triple rhyme-ებზე, rhyme-ზე, flows შეცვლაზე, ტექნიკის დახვეწაზე და ასე შემდეგ. ვაკეთებდი ძირითადად old schools და boom baps. რა თქმა უნდა, არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს old school-თან და boom bap-თან, რო არ იფიქროთ როგორ ბედავს. არ დავცინე, დღემდე ძალიან მიყვარს, დღემდე ვუსმენ boom baps, ძალიან მიყვარს კლასიკური ალბომები და ასე შემდეგ, ძალიან მცირე ყოველს პატივსცემ. თუმცა რა თქმა უნდა, გადის დრო, ადამიანი იცვლება, ადამიანის გემოვნება, შეხედულებები, მიდგომები და ასე შემდეგ, რაც ასევე მეც მეხება. მოკლედ 2014 წელი იყო ჩემი პირველი გამოჩენა. ალბათ ბევრმა თქვენგანმა არ იცით, იმიტომ რომ ზოგს საერთოდ არ ჰქონდა ჩემი სახელი გაგებული, სანამ PvP ბათლი არ დაიწყებოდა. და რა თქმა უნდა ძალიან მიხარია რომ PvP ბათლმა, Flow Magazine-მა ასე შეგვიწყო ხელი და განავითარა უფრო ეს კულტურა, რადგან თვლი რომ იმის მერე ბევრი რაღაც შეიცვალა ქართულ ჰიპ-ჰოპში და რა თქმა უნდა მიხარია რომ ბევრმა კიდევ ამ ბათლებიდან გამიცანით. მაგრამ მანამდეც მქონდა ასე ვთქვათ კარიერა. ჩემი ძველი ტრეკები წავშალე YouTube-დან, თუმცა SoundCloud-ზე შემორჩა ჯერ კიდევ. აღარ ვაპიარებ ძირითადად ძველ ტრეკებს, მაგრამ რა ვიცი, ვინც მანამდეც მისუნდით მე, იმათ გეცოდინებათ ეს ტრეკები. უკვე 2017-18-19 წლებში ბევრად გავაქტიურდი, მოვიმატე ტემპი. დავიწყე უკვე კლიპებზე ფიქრიც, ასევე უფრო მეტი ფითიც მქონდა. 2019 წელს, წელს თუ არ ვცდები 22 აპრილს დავაგდე ალბომი Melody, ჩემი სადებიუტო ალბომი. ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგადად თვლი და ვფიქრობ, რომ არტისტს, რომელსაც აქვს პრეტენზია არტისტობაზე, ერთი ალბომი მაინც უნდა ჰქონდეს და როგორც იქნა დამიდგა ეს დრო. ეს ალბომი მოიცავს 8 ტრეკს. პირველი არის ინტრო, ძირითადად არ ცითვლება ტრეკად როგორც ასეთი, მაგრამ storytelling-ის სტილში გამოვიყენე, მინდოდა რომ ამით ასე ვთქვათ შესავალი გამეკეთებინა ალბომისთვის და მოვყავი ჩემი მოგზაურობის ისტორია, ჩემი ჩამოსვლის ამბავი, მილანში ყოფნის და თბილისში ყოფნის. როგორც იცით და თუ არ იცით, გეტყვით რომ ახლაც ამ წამს ვარ მილანში, ვცხოვრობ აქ. ვსწავლობ უკვე მეორე წელია მაგისტრატურაზე ვარ, ვამთავრებ მალე მაგისტრატურას ამ წელს. ესეთი მიმოსვლები მაქვს საქართველოში, იქედან იტალიაში და ასე შემდეგ. არტადეკებზე ჩამოდივარ ხოლმე. ახლაც ზაფხულში ვიყავი, ივლისის ბოლოს ჩამოვედი და ერთი კვირის წინ დავბრუნდი მილანში. იაპ, გონია რომ რაღაც საუკუნეა აქ ვარ. უკვე მენატრება მაქავრობა, ჩემი ოჯახი, ჩემი შეყვარებული. კაი, გავაგრძელოთ. საინტერესო ის არის, რომ ეს ალბომი ჩაიწერა ამ მოგზაურობის პროცესში, ორ ქვეყანაში ყოფნისას, როდესაც განსაკუთრებულად მქონდა ნოსტალგია, სიყვარული, მონატრება, მოწოლილი გულზე, ქვეყნის მიმართ, საყვარელი ადამიანის მიმართ. ეს იყო ძირითადი მუძა,
Muzza. Sounds like an Italian. ეს იყო ძირითადი მუზა და мотиваცია ამ ალბომის შექმნის. ბევრმა თქვა სხვათა შორის, რომ ეს ალბომი მონოტონურია, ერთნაირი ჟღერადობა. მე ვერ შეგეწინააღმდეგებ. მეც მაგას ვამბობ, ერთფეროვანია, მაგრამ კარგი გაგებით და მე ზოგადად ვთვლი და მიმაჩნია, რომ ყველა ალბომი, გამონაკლისების გარდა არის წესით ერთნაირი. სადაც გაერთიანებულია საერთო შინაარსის ტრეკები, იქნება ეს ბითების მხრივ, ტექსტების მხრივ თუ იდეის თვალსაზრისით. ამიტომაც ჩემ შემთხვევაშიც ერთნაირი იყო, რადგან ძირითადად მელანქოლური, ცოტა დეპრესიული და ასევე რომანტიკული ფონი ჰქონდა ამ ალბომს და შევკარი ერთ ისტორიად. ალბომის სახელს რაც შეეხება, მარტივია, ან შეიძლება არც დააკვირდით. Melody ინგლისურად არის მელოდია, რო გადმოვთარგმნოთ ქართულად, ხოლო ასევე პირდაპირ თუ შევხედავთ და წავიკითხოთ როგორც ქართულს, melody, თუ დავიჭერთ ჟღერადობას, როგორც ინგლისურად იკითხება, ასევე ქართულადაც melody, ნიშნავს, შენ melody მე. ალბათ ხვდებით ვიზეც. ვისაც არ მოგისმენიათ ეს ალბომი, ბევრი იქნებით ესეთი. ასევე ისინიც, ვინც პირველად ჩამოხვედით ჩემს channel-ზე, თუ დაგაინტერესათ, შეგიძლიათ აღწერაში ნახოთ და ყიდვა თუ მოგინდათ iTunes-ზე, Amazon-ზე არის, ასევე Spotify-ზე მოსმენა შეგიძლიათ, Deezer-ზე და ასე შემდეგ. აღარ მახსოვს, ძალიან ბევრ მუსიკალურ პლატფორმაზე დავდე. ხო, ისე ვინ იყიდ ის? ერთმა ადამიანმა იყიდა ისიც დაეჭირა ალბათ. შემთხვევით. მაგრამ მადლობა იმ ერთ ადამიანს. თან მესმის რატომ უნდა იყიდე, როცა მოსმენა შეგიძლია. კაპიშე. რაც შეეხება ყოფნისას, რამე საინტერესო თუ მოხდა, რომ გავიხსენო ჰიპ-ჰოპის თვალსაზრისით, რამდენიმე თვის წინ შევხვდი იტალიელ რეპერებს. ერთი ბიჭი, ანტონიო, აღმოჩნდა ჩემი ფანი და ჩემი ფოლოვერი 5 წლის განმავლობაში ჩემ Facebook-ზე. რომელიც ამ წლების განმავლობაში თვალს მადევნებდა, მაფოლოვებდა, არადატიპმა საერთოდ ინგლისურიც არ იცის და მithumetes ქართულად საერთოდ ვერაფერს ხვდებოდა ვიდეოებს და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან მოსწონდა ჩემი flow და მომწერა ერთ დღესაც გავიგეო, რომ ჩამოხვედი მილანშიო. მეც მილანში ვცხოვრობ, მოდი შევხვდეთო, ჩემი კლიპებიო, ჩამიგდო, რომ მოსულიყავი აზრზე, იქნება არ მომეწონა, რა ვიცი. ხო და ვნახე მისი ვიდეოები, კარგად უბერავს. საინტერესო იყო. თან იტალიურ ჰიპ-ჰოპი მართლა ძალიან მომწონს. თვითონ ენა არის ესეთი სპეციფიური და მელოდიური, რომ კარგად ჟღერს. მოკლედ მომეწონა და დავთანხმდი, მეთქი შევხვდი, ვნახეთ ერთმანეთი. რა თქმა უნდა, ინგლისური არ იცოდა და ძალიან კრინჯობა იყო. მე იტალიური ძალიან ცოტა ვიცოდი, ახლა უფრო მეტი ვიცი, რა თქმა უნდა. ჩემი რაღაცა პატარა მცდელობებით და პატარა ცოდნით ვახვედრებდი რაღაცას, უბრალოდ სალაპარაკო თემა არ გქონდა და სასაცილო შესახედი იყო. სანამ მაგასთან მივიდოდით სტუდიაში და ვიმუშავდით ტრეკებზე, რაღაცა ხონდა გველაპარაკა გზაში, მაგრამ არა. და ბოლოს გამოსავალი ვიპოვეთ Google Translate-ში. მადლობა 21 საუკუნეს, მადლობა ინტერნეტს, მადლობა ტექნოლოგიებს. და გზაში სანამ მივიდიოდით, პარალელურ რეჟიმში თავის მობილურში წერდა ამ Google Translate-ში. ისი თქმაც უნდოდა იტალიურად, მე ვკითხულობდი ინგლისურად და რამე გადაობა თუ გაძრავდა. გავაზარიანა და ისიც თუ რამე მაგარს ვიტყოდი ესეც და და ესე იყავით და მე ჩუმდებოდით. ბევრი რო არ გავწელო, ჩავწერეთ ტრეკი, ასევე გამოცნო თავისი ძმაკაცები, ასევე რეპერები და ჩავწერეთ კოლაბორაცია. ეს ტრეკი არის იტალიურად, ინგლისურად და ქართულად. გამოიცანით მირეპავს სამენაზე. ეს ტრეკი კაი ხანია ჩაიწერა, მაგრამ არ დაიდო, არ მაღირსეს, ვეღარ დააბალანსეს. მოკლედ ეს ბალანსი შემიწირავს, რასაშინელება. აქვე ვიტყვი, რომ ადამიანებო რავი, ბიჭებო, გოგოებო, ვისაც გესმით, მასტერინგი, მიქსინგი, ბალანსი, ოღონდ გულისხმობ კარგ დონეზე ხარისხიანად, თორე ხა რაღაცას FL Studio-ში ან Reaper-ში ან სხვაგან Ableton-ში მეც დავაწყაპებ და თუთორიალებით ნახავ რაღაცას ვიჩალიჩებ, მაგრამ გულისხმობ, ვისაც მართლა გესმით ბალანსი, არ მოგერიდოთ. და კომენტარებთან შემეხმიანეთ, რავი, კარგ საქმეს გააკეთებთ, იმიტომ რომ უკვე კიდე მეორე ახალი ალბომი გავაკეთე, EP უფრო სწორად 5 ტრეკიანი და ძალიან მომწონს ეს ტრეკები, ძალიან ესეთი უცხო სტილია ჩემთვის და მენანება რომ ვერ ვდებ. არა და ჩავწერე კაი ხანია უკვე და აი ყოველთვის ეს მაფარხებს
ყოველთვის წერ ტრეკებს, ხალხს გონია რომ არ წერ და უჩინარდები და ზარმაცობ, მაგრამ სინამდვილეში მართლა ბევრს ვშრომობ. წერ, არა მარტო დაწერით, არამედ ჩაწერითაც ვწერ, როცა საქართველოში ვარ, მაგრამ საქმე ის არის, რომ დამბალანსებელი არავინა და მე რა თქმა უნდა არ მიყვარს წუწუნი და არ არის კარგი ტონი. მაინც ხომ ვიპოვო გამოსავალი, მაგრამ რომ იცოდეთ რაშია საქმე და რატო არიდება ტრეკები ასეთ სიხშირით, ესაა პრობლემა. ფიქრობ, რომ საკმარისია ამ ეტაპზე. მომავალში ვეცდები, რომ კიდევ უფრო გავაქტიურდე მუსიკის თვალსაზრისით. რაც შეეხება ვლოგებს, არ ვიცი ამ საქმეში როგორი ვარ. მიყვარს რა თქმა უნდა ლაპარაკი და ფიქრობ, რომ გამომდის კიდეც, არ ვიცი რამდენად გავაგრძელებ. ვერ დაგპირდებით. მითხარით როგორი იყო, თქვენი აზრი დააფიქსირეთ, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. სულ ეს იყო და ბოლოს დავასრულებ, ასე ვთქვათ, ბანალურად, როგორც ყველა აკეთებს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ გამომიწეროთ და ასევე მომაწოდოთ იდეები შემდეგი ვლოგისთვის თუ მექნება, რა იქნებოდა საინტერესო. ასე რომ პრინციპში თქვენ წყვეტთ ამ ყველაფერს და გელოდებით. აბა დროებით. ჩაო.